დაკავშირებით ამ ზაფხულზე ფეხბურთის აქტუალური თემა იყო და წარმოიდგინეთ ასეთი სიტუაცია, თამაშობს ორი გუნდი და ერთ-ერთის მწვრთნელი ვინც არის, ეს თითი არ აქვს რა. ეს თითი არ აქვს, ნუ 9 თითი აქვს რა. ო და ეს ყიჟინია სტადიონზე რაღაცა მთელი ამბავი და ეს მწვრთნელი ხო ყოველთვის იმაში მოქმედებაში, რომ რაღაცა ანიშნოს და ტაქტიკა შეცვალეთ და ასექენით ისექენით და ერთ-ერთ ფეხბურთელს ეძახის აქედან და ნუ ვერ გააგონა ეხლა და ანიშნებს, რომ დაინახოს რა. რომ 10 ნომერი აიყვანი, 10! უძახს აქედან 10 ნომერი აღრის. უბედურ დარბის გოლები. 10 ნომერი აიყვანი, ნუ იმას არ ესმის, ეს მეორე უნება გვერდით ავწდერი, მეორე ხო ყავს ეგ 9 არისო. ხო და მან აღარ გაიგო რა ქნა სახა და ხო 10 ნომერი 10 10 ნომერი აიყვანი. გამოთვალა რა. ვაი. დაიხმარა თითი. კაი, კიდე ხო შეიძლება მოყვე ბარემ. ესეთ სიტუაცია წარმოიდგინეთ, ესეც ნამდვილი ამბავი თუ ასე შეიძლება ვთქვათ. ერთი ბიჭი დაიჭირეს და არის მეორე იმაზე მიდის რა. სროკზე. მეორე სროკია, ხო. ასე რომ მეორე სროკია და ნუ პატრონი ყავს, მამა ყავს, ერთი ისიც სვამს და ესეთ სიტუაცია. და ნუ პატრონი არ აყავს რა, ასე რომ ვთქვათ, ადვოკატის ფულის არ აქვს და დაუნიშნე სახაზინო ადვოკატი და ეს ადვოკატია რანაირი, თუ იცი. ძალიან ასაკშია უკვე და სადაც დაждდება ეძინება იქა. და პროცესეც მივიდა და დაждდა თუ არა ძინავს, იქეთ პროკურორი ლაპარაკობს, ეს არის ქვეყნის მტერი. ვიცი იძახის და მეორე იმაზე მიდის ხო ხედავ და ვერ გამოსწორდა და ნარკომანი უბედური აქეთ იქეთ ეს ბიჭი ეს გაჭირვებული მარტოზის მამა უნდა მოსულიყო პროცესზე რომ ერთი ორი სიტყვა ეთქვა ეს მამა მას დალია და ფეხებზე დაიგიდა ის შვილის პროცესი არავინ არა დარბაზ წარიელია ეს ბიჭი უყურებს ის პროკურორი ამის დანაშაულებებს მორჩა გადავიდა სხვაზე სხვა რაც ხდება და გაუხსნა ამას აბრალებდა ყველაფერს ხო და აქენა კაცი არ ედავება ამას თავი გადაგდებული დარბაზ წარიელი თავი ძინავს ამ ადვოკატს და ეს ბიჭი არ იცის რა ქნას და ეს ამ ბიჭმა იმას ბადრაკს ეუნება ერთ ეს გაზეთი მათხოვეო რა გაზეთი გამოართო ეს გაზეთი და ას დაახვია და ეს ადვოკატი წინ რო ზის გადაწყვეტა ასე დამხრიტეს შე დედა ეიგვიტეს შე დედა